Михаил Салагашвили და ვეფხვის ტყაოსანი, ცუდად წაკითხული საზეპიროები, მაგარი ლექსის ავტორი ვინმე მესხი და უხლაშქრიანი როსტევანი. Რაბათის ციხეში პრეზიდენტის გუშინდელი გამოსვლა აქტუალობას დღესაც არ კარგავს. რატომ ამოჭრა პრეზიდენტის ადმინისტრაციამ ნაწყვეტები სააკაშვილის მხატვრული კითხვის საღამოდან? ნახეთ პრეზიდენტის თავისუფალი თემა ვეფხვის ტყაოსნის მოტივებზე. Исом Шота Руставели магари каци иго Рабатис агдгенел комплекси шеклебилебс президентма утха. Коқнис пирвелма пирма картули литературис историяши арсебул камацас даусва цертили имис шасахэб ту садайбада 9 саукунис цин дацрели поэмис автори. Эрти каци иго да мас эрква винме месхи мелексе. Магари лекси дацэра, магари поэма дацэра. Садгац ах ахло махло цхоровда. Шейлеба эс сихе, иго ис сихе. Садат მეფე როსტევანი იჭდა. თქვე გახსოვთ, იყო არაბეთს როსტევან. იყო არაბეთს როსტევან, მეფე ღვთისაგან სვიანი, მაღალი, უხვი, დაბალი. ლაშქარიანი, ყმიანი, უხლაშქრიანი, ყმიანი. ხედავთ, ყველა ვიცი ზეპირად. პრეზიდენტის ვეფხის ყაოსანთან ზიარების ეს მონაკვეთი მისივე ადმინისტრაციის მიერ გამოქვეყნებულ ვიდეოში ამოჭრილია. შეიძლება ეს ციხე, იყო ის ციხე, სადაც მეფე როსტევანი იჭდა. არ ამგონია რომ ნესტან დარეჯანი აქ ყოფილიყო გამოკეტილი. ეს ქაჯეთის ციხე არ არის. ძალიან ბევრი იმუშავა. პრეზიდენტის ოფიციალურ ვებგვერდზე ერთ-ერთი სტრიქონის განსხოვებული სააკაშვილისეული ვერსია მაინც გაიპარა. და რუსთაველმა აღწერა ეს ციხე, ალბათ. ბაღჩავ ნახე უტურფესი ყოვლისავე სალხინოსა, ფრინვალთეგან ხმა ისმოდა უარესი სირინოსა. აქ პრეზიდენტის მიერ შეცდომით წაკითხული სიტყვა უარესის ნაცვლად რუსთაველის სიტყვა უამესი ხენებს. სტრიქონი კი სრულად ასე იკითხება. ფრინველთაგან ხმაისმოდა უამესი სირინოსა. თუ ქართული რენესანსის გვირგვინად სწორედ ვეფხის ყაოსანი აღიარებული, პრეზიდენტი ვარდების რევოლუციის ხელისუფლების ამხშენებლობის გვირგვინად ახალციხის რაბათს მოიხსენიებს. თუმცა მთავარი მაინც წინ არის. რაბათის საუკუნოვან კედლებს ლაზიკაში აშენებული ბანას პროტოტიპის სიდია და გადაფარავს. ჩვენი მოწინააღმდეგენი რო იძახიან რომ ომი ამა დაიწესო. შემომხედათ მე ვანოს. შეიძლება ჩვენ გვინდოდეს ომიდან გრევა ხალხო. ჩვენ ვარ, ჩვენთვის არის ყველაფერი შენება. ჩვენთვის არის ყველაფერი ახალი ქალაქები. ლაზიკამა გასაშენებელი როგორ შეიძლება ომი გვინდოდეს? სხვადასხვა მეუფეებს მინდა უთხრა, ბანა განადგურებულია და ჩვენი ინიციატივა ერთ-ერთი არის რომ ახალ ქალაქ ლაზიკაში რომლის შენებლობას რამდენიმე დღეში ვიწყებ, ჩავდგათ ბანას ზუსტი ასლი. ჩავდგათ ბანა და იმიტომ ეს ამითი მოინათლოს ეს ახალი ქალაქი რომელიც იქნება საქართველოს აღშენებობის სიმბოლო. ნახევრად მითოლოგიური ლაზიკის ახალ ბანაში პირველ საღვთო ლიტურგიამდე პრეზიდენტმა ყველაზე ახლო თანაგუნდელს ექსპრომტად შეთხზული დავალება მისცა. ანუ გასაგებია რომ შენახენ ახალ წარმოშობი და ახალციხე უნდა აღვედგინა და გაგრძელდეს ახალციხის შენება. მაგრამ ბაბუაჩები, მიხელ სააკაშვილი არის გორიდან წარმოშობით. გორში მინდა ასეთივე ციხე.